მოგესალმებით. ხეს მე შევაფასებ ჩემს close ქალებს, ანუ მომენტებს, სადაც ბეწვზე გადავრჩი და განვიხილავ, სად ვიყავი მცდარი მე და სად იყო სხვა მცდარი. სანამ დავიწყებ, არ დაგავიწყდეთ გამოწერა და დალაიქებო ვიდეოსი, რადგან мотивация მქონდეს შემდეგი ვიდეოებიც გადავიღო. მოდი გადავიდეთ ახლა უკვე ვიდეოების შეფასებაზე. პირველი ვიდეო. ეს მომენტი იყო ჩემი პირველი close call-ი. არ ვიცი სიტყვის ქართული მნიშვნელობა, ანუ ბეწვზე გადავრჩი პირველად ამ მომენტში. ამ ვიდეოში ხა 100% მანქანის ბრალია, მაგრამ რაც არ უნდა მანქანას დავუბრალოთ, საბოლოოდ მაინც მივიქნებოდი დალეწილი რაღაც რო შეცდომით წასულიყო, ამიტომ მე მართებდა სიფრთხილე და განვიხილოთ რა შეცდომები დავუშვი მე ამ მომენტში. პირველ რიგში ძალიან ნელა ვაკეთები გასწრებას. მანქანას გააჩნია მკვდარი წერტილი, მკვდარი ზონა, სადაც ვერ ხედავს ვერც სარკეში და ვერც რაღაც კისრის მობრუნების შემთხვევაში. აქაც ზუსტად ამ მკვდარ ზონამ გამოიწვია პრობლემა. დიდი ხნის განმავლობაში მივყვებოდი მარცხენა მხარეს, რის გამოც დავიწყდა ან ვერ შემომჩნია რომ მარცხენა ზოლში ვიყავი. ამიტომ გადმოუხვია თამამად მწყომა და ლამის მიმასრისა კედელზე. კაინო ეს ჩემი შეცდომა არ იყო, თუმცა უნდა გამეთვალისწინებინა ეს ჩემი უსაფრთხოებისთვის. მეორე მომენტი შეცდომა არის, როდესაც იმის მაგირად რომ ხელის მოხრჯი გამეყენებინა და რაღაც ჩამომეყარა სიჩქარეები და დამენელებინა, მოუწია გაზ ბოლომდე და სიგნალის მაგირად გაზით შევარყოფინე რომ მეთქი რაღაცა საკეთებ. რა თქმა უნდა, ჯობია ამ დროს იხმარო ხელის მოხრჯიც და რევმეჩით ჩამოიტანო სიჩქარეები და რომ მოასწრო გაჩერება. მოდი გადავიდეთ ახლა შემდეგ ვიდეოზე. ამ მომენტში ფაქტობრივად იმ იმედად რომ ის მანქანა წინ აღარ გადმოვიდო და გავიარე პირდაპირ. არც კი გადმოვედი მარცხენა ზოლში, არც ტორმოზე ვიხმარე, არც ავარიდე მანქანას. ანუ იმ მანქანამ გააკეთა საშინელება, ორი ზოლი გადმოკვეთა, მე ვიკადრე და ერთი ზოლი გადავიწიე და უბრალოდ გაზი მივეცი რომ გაბრაზება გამომიხატა. აქ ის ვერ გავაანალიზე რომ მე მოტოზე ვიყავი და დაჯახების შემთხვევაში შეიძლებოდა იმის ბრალი ყოფილიყო, თუმცა იმის ბრალი იმას არ ნიშნავს რომ მე გადავრჩებოდი. თან როგორც ხედავთ, არც დამცავებ მიკეთი არაფერი საერთოდ. ვიდეოში ჩანს რომ მივდივარ ასევე გადაჭარბებული სიჩქარით 80 კმ/სთ დაშვებული და მივდივარ 100 პლუსით. რამდენს ვბედავდი მოკლედ ვარღვევ მანქანა მიჭრის და მე ჯიუტად ვეჯახები ისეთ დამტკიცება მინდა და არ ვიცი. კაი, ახლა გადავალ შემდეგ ვიდეოზე, სანამ ჩემ თავზე ძალიან გავბრაზდი. ამ მომენტში მივდივარ ჩემთვის წნარად და უცებ მარჯვენა მხარეს ჩემს თვალს მოხვდა ნარინჯისფერი რაღაცა, აი გაანალიზების მომენტი რომ მანქანა მიწურებოდა ჩემსა და სხვა მანქანას შორის, გულის გახეთქვის ტოლფასი იყო. ახლა რაც არ უნდა დამწყები ყოფილიყავი და რაც არ უნდა არ ყოფილიყავი დამწყები. ძალიან საშიში მომენტია, მithumetes ვიდეოში კარგად არ ჩანს კამერით გაწერილად არის გადაღებული და ხელთან ძალიან ახლოს გამიარა. ყოველდღიურად იმდენად ხშირად ხდება ასეთი სიტუაციები, უკვე მივიჩვიე და ეს ძველი მომენტი ჩემთვის ალბათ ყოველდღიურია და მასეცე აღარ ბრაზდები რა, უბრალოდ ვატარებ, იმიტომ რომ ვიცი რომ ყოველი მესამე მასე იზავს თუ უნდა რომ ჩხარა იაროს ქალაქში. გადავიდეთ ახლა შემდეგ ვიდეოზე, სადაც ჩანს ქართველი მძღოლის ნამდვილი სახე. თუ რატო დადის ამდენი ადამიანი ასე ბეცივით და დებილივით გზაზე. დიახ, ტელეფონი. ტიპი გამოვიდა გამოსასვლელიდან. ეგ გამოსასვლელი იყო, აი მეორე ხარისხოვანი კი არა, მე მილიონი ხარისხოვანი გზა, იმიტომ რომ პირდაპირ უმნიდან გამოდიოდა თავარ გზაზე და არც კი გამოიხედა ტელეფონში რა ვსკროლავდა თუ SMS წერდა. ტელეფონში იყურებოდა და მასე გამოვიდა გზაზე. ჯერჯერობით არის ერთადერთი ვიდეო, სადაც ჩემს დაადგილების მანერაში, ასე ვთქვათ, არ შევიტანდი შესწორებას. თლიანად სხვას ვაკისრებ მოკლედ აქ ბრალეულობას ამ ვიდეოში. ახლა გადავიდეთ ისეთ ვიდეოზე, სადაც დრამაქვინივით შევიცხადე სიტუაცია. ეს ვიდეო ცოტა მოკლედ არის ამოჭრილი. ვიპოვე. შორიდან ჩანს ეს მანქანა რომ გამოდის, დავიკიდე ფეხებზე მე გამატაროს, გავაჭერი პირდაპირ.
ხელებს ვიქნებ აქეთ იქით მეთქი რა გააკეთა ეს როგორ შეიძლება. არა და საქართველო არა თბილისია. თუ კარგი მძღოლი ხარ, თუ დიდი ხნის გამოცდილი მძღოლი ხარ, ნებისმიერი მანევრის დროს იცი მეორე მძღოლი რას ფიქრობს იმ მომენტში და მაგის მიხედვით აკეთებ მანევრს. თუნდაც დარღვევას. ეხლა ეს რო გამოდიოდა დაინახა რომ მე დავინახე. რომ დავინახე, გამოვიდა, იმიტომ რომ მიხვდა რომ მე ცოტა მარცხნივ გადავიწეოდი, როგორც ალბათ ყველა იზავდა, რომელსაც გუშინ არ აქვს აღებული პრობა, მაგრამ მე რაღაც ჯიუტად არც კი გავიწიე და ბოლოს ავიწყე მეთქი, oh my god, ეს რა გააკეთა, როგორ შეიძლება. დიდი მადლობა ვინც უყურეთ ამ ვიდეოს. არ დაგავიწყდეთ გამოწერა და ლაიქება ვიდეოსი და ასევე დააკომენტარეთ თქვენი აზრი, რომელი სიტუაციაში როგორ უნდა მოქცეულიყავი. მადლობა და შეხვედრამდე.